საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, 19:45 წუთია და ეს იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5.35 ოქროს ბურთი ეთერშია, როგორც ყოველთვის იმისათვის, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭოთ მოგები სიხარული. დღეს გავუძღვებით 2824 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯექპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 281 867 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 69 000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და მაშ ასე ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 3. იმედი მაქვს ეს ციფრი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი გათამაშება. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. და მეორე ბურთი არის 29. 3 და 29. ვინც ჩვენი რგოლი მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. გაველოდოთ მესამე ბურთსაც და მესამე ბურთი არის 28. 3, 29 და 28. ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. მეოთხე ბურთიც გამოჩნდა. მოემართება ჩვენსკენ და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 13. გადავიმეორებ: 3, 29, 28, 13 და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 27. ესე დავასრულებთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 3, შემდეგ 29, 28, 13 და 27. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2824 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და მანამ სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია თამაშობს ორ ჯეკპოტს ერთი ჯეკპოტი თამაშდება, რა თქმა უნდა, ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 281 000 ლარზე მეტს და გარდა ამისა, მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 800 000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ამ სოლიდური თანხების მფლობელი. და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 706, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 175 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ხვალამდე.